მეგობრებო, სანამ ვიდეოს დავიწყებთ, გთხოვთ დააჭირეთ ლაიქს, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დატოვეთ კომენტარი ქვემოთ, რომ დაგვიჭიროთ მხარი. თქვენივე მხარდაჭერით ვაგრძელებთ ამ ვიდეოების შექმნას და კიდევ უფრო ძლიერად ვბრუნდებით. ახლა კი გადავიდეთ ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო ფიგურაზე თანამედროვე MMA-ში, არმან ცარუკიანზე. ბიჭი, რომელიც თითქოს არ ეკუთვნის ტიპურ მებრძოლთა კატეგორიას, არც სიღარიბიდან ამოსული გმირია, არც ქუჩის ომის მეფე. პირიქით, დიდარ ოჯახში დაბადებული, კომფორტში გაზრდილი და მაინც გადაეშვა სპორტში, სადაც ყოველი სუნთქვა ტკივილით ივსება. მაგრამ აი რა არის საოცარი? მიუხედავად ფუფუნების, არმანმა აირჩია გზა, სადაც ვერანაირი ფული ვერ გიშველის, თუ გულით არ იბრძვი. ცარუკიანი ბევრ ამას არ გავს ჩვეულებრივ მებრძოლს. არც ზედმეტად ემოციურია, არც ხალხთან სიახლოვეს ცდილობს. ბევრს შეიძლება ეგონოს, რომ ეს ბიჭი უბრალოდ მდიდარი ბავშვია, რომელსაც UFC უბრალოდ პრესტიჟისთვის აინტერესებს. მაგრამ მინცოდეს მე ნახა მისი მომზადება, ვარჯიში და ბრძოლის სტილი, მიხვდება. ეს ადამიანი საქმეს სიცოცხლესავით უდგება. მისი მოჭიდავე ტექნიკა კლასის ეტალონია. ყოველი მოძრაობა გამოთვლილი, ყოველი დაჭერა, ფიზიკის ბრწყინვალე მაგალითი. მაგრამ რაც ბოლო წლებშიც განსაკუთრებით თვალშისაცემია, ეს არის მისი დარტყმების დინამიკა. სწრაფად პროგრესირებს დგომში, უფრო თამამი გახდა, უფრო ტექნიკური. ხშირად ამბობენ, რომ არდანიც სივია, თითქოს გულგრილი ფანების მიმართ. მაგრამ როცა კეიჩი შედის, ყველაფერი იცვლება. იქ ის ვეღარ მალავს საკუთარ ბუნებას. ვიღაცისთვის შეიძლება მოსაწყენიც იყოს, მაგრამ რეალობაში ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დისციპლინირებული და მიზანმიმართული მებრძოლი თანამედროვე lightweight დივიზიონში. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი მას აკრიტიკებს მდიდარი ბიჭის სტატუსისთვის, სინამდვილეში ასეთ ისტორიას განსაკუთრებული პატივისცემა ეკუთვნის. როდესაც ადამიანი ყველაფერი აქვს, მაგრამ მაინც ირჩევს ბრძოლას, ტკივილს, ოფლს და სისხლს, ეს უკვე სხვა მასშტაბის ამბავია. ისლამ მახაჩევთან დებიუტი 21 წლის ასაკში, ეს ჩვეულებრივი ნაბიჯი არაა, ეს თითქმის კარიერული სუიციდია, მაგრამ არმანმა ეს გზა აირჩია და ამ ბრძოლამის ჩამოაყალიბა როგორც სრულფასოვან სპორტსმენს. დააკვირდი, მაშინდელი ახალგაზრდა ბიჭი დღეს უკვე ერთ-ერთი ყველაზე საშიში მებრძოლია დივიზიონში. მართალია მათეუს გამროდთან გადაწყვეტილების გამო ბევრს გაუჩნდა შეკითხვები, მაგრამ სინამდვილეში არმანი არასოდეს ჩამოუვარდებოდა დონით მოწინააღმდეგეებს. მისი დაცვა იდეალურია, ბრძოლის IQ მაღალ დონეზე. და როცა ის მიდის ტეიქდაუნზე, იქ უკვე თამაში მთავრდება. დღეს კი, რამდენიმე კვირაში, წინ უდგევს კიდევ ერთი დიდი გამოცდა. დან ჰუკერი, გულშემატკივრების რჩეული, სიმპათიური ნიუზელენდიელი მებრძოლი, რომელიც მთელი გულით უყვარს MMA საზოგადოებას. მაგრამ სილამაზე აქ არაფერს წყვეტს. როცა საქმე ჩემპიონურ კლასს ეხება, ცარუკიანი უბრალოდ სხვა ლიგაშია. მისი мотиваცია არა ფული, არამედ მემკვიდრეობა. ბევრ მებრძოლს სურს პოპულარობა, სპონსორები, ფული, მაგრამ არმანისთვის მთავარი არის გამარჯვების გემო, სპორტული სრულყოფილობა და საკუთარი სახელის ლეგენდად ქცევა. ეს არის განსხვავება მისსა და დან ჰუკერის შორის. ახლა მოდი ცოტა უფრო ღმად ჩაუღრმავდეთ იმ კითხვას, რომელიც ბევრს აწუხებს, რა ხდის არმან ცარუკიანს ასეთ უნიკალურ მებრძოლად. ხომ შეიძლება ითქვას, რომ მის არც შოუების მოყვარულია, არც კამერების ბავშვი, არც ისეთი, ვინც ცდილობს ყურადღების მიქცევას სოციალური ქსელებით. მაგრამ როცა საქმე ბრძოლის იატაკს ეხება, იქ ის ხდება ნამდვილი ურჩხული. სტატისტიკურადაც ეს ბიჭი ციფრებში საოცრად გამართულია. მისი დარტყმის სიზუსტე დაახლოებით 59%, საშუალო წუთში 3.7 ზუსტი დარტყმა. თითქოს უგრალო რიცხვებია, მაგრამ რეალურად როდესაც უყურებთ, როგორ მუშაობს არმანი პოციზიურად, როგორ იცავს თავს და ამავე დროს ზეწოლას ახდენს მოწინააღმდეგეზე, ხვდები, რომ ეს არა უბრალოდ სტატისტიკა, ეს არის სრულყოფილი სტრატეგია. მისი ტეიქდაუნების საშუალო მაჩვენებელი 3.2. ეს ნიშნავს, რომ თითქმის ყოველ რაუნდში მინიმუმ 3-ჯერ ახერხებს მოწინააღმდეგის დასვენების რეჟიმიდან ომში გადაყვანას. როცა ის იწყებს მოჭიდავესავით მოძრაობას, თითქოს ყველაფერი წინასწარ გათვლილია. კუთხე, წონა, ძალა, წონასწორობა, ეს უკვე ოსტატობის დონეა. განსაკუთრებით შტაბეჭდილია მისი დაცვა. ის ზოგადად არ არის ის ტიპი, ვინც მიდის თავზე თავით დარტყმაში. არმანი ყოველთვის აცნობიერებს საფრთხეს. მისთვის მთავარია კონტროლი. ის არასდროს აჭარბებს ემოციით, არასდროს კარგავს გონებას ბრძოლის დროს.
სწორედ ამიტომაცაა, რომ მისი საშუალო შეწოვილი დარტყმების რაოდენობა წუთში მხოლოდ 1.8 შეადგენს, ეს უკვე ელიტური დაცვის ნიშანია. ახლა კი გადავიდეთ იმ ნაწილზე, რაც მას განასხვავებს დან ჰუკერისგან. დანის უყვარს სიგიჟე, ბრაული, მძიმე გაცვლა, სისხლი და ხმაური. ცარუკიანი კი პირიქით, ფრთხილად ააგებს გეგმას და ნაბიჯ-ნაბიჯ კლავს მოწინააღმდეგეს. მისი ბრძოლის სტილი სუფთა დისციპლინაა. თითქოს ყველა მოძრაობა რობოტის სიზუსტითაა აწყობილი. ხშირად ხედავთ, როგორ იჭერს მოწინააღმდეგეს მიწაზე და იწყებს ზემოდან იმ საშინელ ground and pounds, რომელიც ბევრ MMA ექსპერტს მიაჩნია ერთ-ერთ ყველაზე საშიში იარაღად თანამედროვე lightweight დივიზიონში. როდესაც არმანი ზემოდან მუშაობს, თითქოს გრძნობ, როგორ იხრჭობა მოწინააღმდეგე იმ დარტყმების სიხშირით. ეს არაა მხოლოდ ფიზიკური ძალა, ეს ფსიქოლოგიური დომინაციაცაა. გახსოვს ის ბრძოლა, როცა მან იოელ ალვარესის ისეთი იდაყვით მოარტყა, რომ კაცმა ცხვირი მთლიანად დაეშალა, ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე სისხლიანი მომენტი ბოლო წლების განმავლობაში. სრული კატასტროფაა. მაგრამ ამით ცარუკიანმა ყველას აჩვენა, რომ თუ მას დრო და სივრცე მისცეს ზედა პოზიციიდან მოგებულია. და რაც მთავარია, მიუხედავად იმისა, რომ ბევრს გონია თითქოს მდიდარ შვილებს ადვილად შეუძლია დანებება, არმანმა პირიქით დაამტკიცა. მასში საოცარი გამძვრელობა და სულიერი სიმტკიცე ჩანს. არის ეპიზოდები, სადაც მისი ფიზიკური ძალა მეორე ხარისხოვანია და მხოლოდ ნებისხოტით ახერხებს გადარჩენას. სწორედ ამის განასხვავება ბიჩ-ფულით და მებრძოლ სულით. ის არაა მხოლოდ სპორტსმენი. ეს არის ექსპერიმენტი. როგორ შეიძლება კომფორტში გაზრდილი ადამიანი იქცეს ისეთ ფიზიკურ და მენტალურ მონსტრად, რომელიც პროფესიონალებს დონეზეც კი ახერხებს დომინაციას. და თუ ვინმეს გონია, რომ ფული ამ ბრძოლებში გადამწყვეტია, ცარუკიანის მაგალითი აჩვენებს, რომ ფული მხოლოდ ხელს კიწყობს, მაგრამ გულით ბრძოლას ვერაფრით ჩაანაცვლებს. და აი აქ უკვე ძმაო ჩნდება ყველაზე საინტერესო კითხვა. შეიძლება თუ არა სიმდიდრე გახდეს საუკეთესო ბაზა MMA-ისთვის? როცა გაქვს საუკეთესო ტრენერები, საუკეთესო აღდგენის საშუალებები, დიეტოლოგები, მედიკამენტები, სპარენ პარტნიორები, თითქოს ეს იდეალური პირობებია. მაგრამ რამდენი მდიდარი ბიჭი გინახავს, ვინც რეალურად მზად არის სისხლი დაღვაროს გამარჯვებისთვის? ძალიან ცოტა. არმანი ერთ-ერთი იმადგანია, ვინც ეს ზღვარი გადალახა. და ახლა კი დან ჰუკერი, გულით მებრძოლი, ხალხის ფავორიტი. მაგრამ გულწრფელად რომ უდგათ, ტექნიკურად არმანთან ახლოსაც ვერ მივა. ჰუკერი დიდია, მაგრამ არ აქვს ის მოჭიდავე ძალა არც ის დაცვა. მისთვის ერთადერთი შანსია ზუსტი მოულოდნელი დარტყმა, რომელიც შეძლებს არმანის მოშლას. მაგრამ ეს უკვე ლატარიაა ძმაო და ლატარიაში ჩემპიონები არ ყალიბდებიან. ახლა კი ყველაფერი იმ წერტილამდე მივიდა, სადაც სიტყვები არაფერს წყვეტს, მხოლოდ საქმე. არმან ცარუკიანი ბრუნდება ოქტაგონზე, პირწმინდად მომზადებული, ფიზიკურად აღდგენილი და ფსიქოლოგიურად აწყობილი. მას აღარ აქვს გამართლება. ეს ბრძოლა დან ჰუკერთან უნდა იყოს განცხადება. არა უბრალოდ გამარჯვება, არამედ მესიჯი მთელი lightweight დივიზიონისთვის. მე აქ ვარ და ეს კატეგორია ჩემი იქნება. მოდით გულწრფელად ვთქვათ, ჰუკერი საშიშია, მაგრამ მხოლოდ მანამდე, სანამ შენ მას სივრცეს უტოვებ. მისი სტილი აშენებულია ქაოსზე, წნეხი, დარტყმები, მოულოდნელი დაბალი წიხლები და მსუბუქი გიჟობა, რაც მას ხალხის თვალში ასე საყვარელს ხდის. მაგრამ არმანი სხვა ტალღაზე მოძრაობს. ის არ ეძებს ქაოსს, ის ქმნის წესრიგს ბრძოლის შუაგულშიც კი. გახშოვდეს ეს სიტყვები. როდესაც ჰუკერი დაიწყებს თავდასხმას და არმანი ჩაავლის პირველივე ტეიქდაუნს, იქ უკვე ყველაფერი გადაწყდება. დანის შანსები იწყება და მთავრდება ფეხზე. მიცაზე კი ის გულწრფელად, უბრალოდ ვერ იცოცხლებს. ცარუკიანის კონტროლი ზედა პოზიციიდან ისეთია, თითქოს რკინის ბადეში მოხვდი. მან იცის, როგორ უნდა დაგღალოს ფიზიკურად და მენტალურად ერთდროულად. და აი აქ ჩნდება ყველაზე რთული ნაწილი. ფსიქოლოგია. ჰუკერი გულით მებრძოლია, რომელსაც ხალხი უყვარს, რომელიც უბრალოდ უყვარს ბრძოლა, როგორც ცხოვრების სტილი. მაგრამ როცა შენ მოპირდაპირე მხარეს გყავს ადამიანი, ვინც მოდის არა ემოციით, არამედ სიგრილით, გამოთვლით და სრულყოფილი მომზადებით, მაშინ ეს გულით ბრძოლა გადაიქცევა ტკივილად და სწორედ ეს ტკივილი არის არმანის იარაღი. ბევრს არ ესმის, მაგრამ არმანის სიჩუმე ეს არის თავდაცვის ფორმა. ის არ საუბრობს ბევრს, არ აწყობს შოუებს, არ თბება პრესკონფერენციებზე. იმიტომ რომ მისთვის ბრძოლა თეატრი არ არის, ეს არის გამოცდა, რომელსაც საკუთარ თავთან გადის. სწორედ ამიტომ, როცა ის ამბობს, რომ ტიტული მისიაა და არა ოცნება, უნდა დაუჯერო. მაშინ, როცა დან ჰუკერი შედის ომში ემოციით, არმანი შედის შრომით. ის არაფერს ტოვებს შემთხვევით. კვირები, თვეები, წლები, ყველაფერი გათვლილია წამების სიზუსტით. მისი გუნდი, პროფესიონალებისგან შემდგარი ელიტა, მისი აღდგენა, კვება, ფიზიკური მომზადება, თითეული დეტალი მილიარდერის დონეზეა, მაგრამ შედეგი იქნება იმით, რომ მას ამ ყველაფერში სული აქვს ჩადებული. და აი აქ ჩნდება ყველაზე რთული ნაწილი. ფსიქოლოგია.
ხუკერი გულით მებრძოლია, რომელსაც ხალხი უყვარს, რომელიც უბრალოდ უყვარს ბრძოლა როგორც ცხოვრების სტილი. მაგრამ როცა შენ მოპირდაპირე მხარეს გყავს ადამიანი, ვინც მოდის არა ემოციით, არამედ სიგრილით, გამოთვლით და სრულყოფილი მომზადებით, მაშინ ეს გულით ბრძოლა გადაიქცევა ტკივილად. და სწორედ ეს ტკივილი არის არმანის იარაღი. ბევრს არ ესმის, მაგრამ არმანის სიჩუმე, ეს არის თავდაცვის ფორმა. ის არ საუბრობს ბევრს, არ აწყობს შოუებს, არ თბება პრესკონფერენციებზე, იმიტომ რომ მისთვის ბრძოლა თეატრი არ არის. ეს არის გამოცდა, რომელსაც საკუთარ თავთან გადის. სწორედ ამიტომ, როცა ის ამბობს, რომ ტიტული მისია და არაოცნება, უნდა დაუჯერო. მაშინ, როცა დან ჰუკერი შედის ომში ემოციით, არმანი შედის შრომით. ის არაფერს ტოვებს შემთხვევით. კვირები, თვეები, წლები, ყველაფერი გათვლილია წამების სიზუსტით. მისი გუნდი პროფესიონალებისგან შემდგარი ელიტა, მისი აღდგენა, კვება, ფიზიკური მომზადება, თითეული დეტალი მილიარდერის დონეზეა, მაგრამ შედეგი იქნება იმით, რომ მას ამ ყველაფერში სული აქვს ჩადებული. და აი აქ ჩნდება ყველაზე რთული ნაწილი. შეუძლია თუ არა მდიდარ ბავშვს გახდეს ჩემპიონი სპორტში, სადაც უმეტესობა ბრძოლაში შედის შიმშილა და ვალებით. არმანი პასუხობს ამას ყველა დარტყმაში. მან დაამტკიცა, რომ ფული ვერ გიშველის, როცა კარი იკეტება და შენ და მოპირდაპირე მხარეს რჩებით მხოლოდ ჩემპიონი. იქ, კედელთან, შენს ქამარზე არაფერი არ წერია, არც ფერარი, არც როლექსი. იქ წერია მხოლოდ შენი ნება და შენი სისხლი. ცარუკიანი უკვე ახლოსაა იმ წერტილთან, სადაც ან ავამწვევალზე, ან დაკარგავს ყველას დობას. მისი ბოლო ბრძოლა ჩარლს ოლივეირასთან ბევრს აჩვენა. დიახ, მან მოიგო, მაგრამ ბოლომდე არ დაარწმუნა. ხალხი ელოდება სრულად დომინანტურ არმანს, ისეთ ბრძოლას, სადაც აღარ დარჩება კითხვები. ეს ბრძოლა დან ჰუკერთან სწორედ ასეთია, ან გადადგამ ნაპიჩ ჩემპიონობისკენ, ან დარჩები იმ სტატუსში, სადაც ხალხი მხოლოდ კითხულობს, რა იქნებოდა რომ. და აი აქ, ძმაო, დროა სიმართლე ითქვას. არმანი უბრალოდ უკეთესია. ის ახალგაზრდაა, უფრო ტექნიკური, უფრო სწრაფი, უფრო კეთილი მოჭიდავე, უფრო კარგი ფიზიკით, უფრო გამძლე, ჰუკერს მხოლოდ ერთი შანსი აქვს, მოულოდნელი ნოკაუტი, რაღაც სასწაული დარტყმა, რომელიც შეიძლება 10-დან ერთხელ მოხდეს, მაგრამ 10-დან 9 შემთხვევაში ის მიწაზე წვის, ხოლო არმანი ზემოდან აფროებს სისხლს და დომინაციას. ეს ბრძოლა სცენარი არ არის, მაგრამ თითქოს ისე გამოიყურება. არმანი მობრუნდება, გაანადგურებს დან ჰუკერს და გახდება ნექსტი, ვინზეც UFC რეალურად ააშენებს მომავალ lightweight ეპოხას. დაიცოდე, თუ ასე მოხდა, შემდეგი იქნება ილია თოფურია. და ეს ომი უკვე პიროვნული, ემოციური, სუფთა სისხლიანი შერკინება იქნება ორი ახალგაზრდის შორის, რომლებსაც არაფერი აშინებთ. ასე რომ, სანამ ველოდებით ამ ბრძოლას, ერთი რამ დაიმახსოვრე. ზოგი იბრძვის, რომ გაქცეს სიღირბეს, ზოგი კი იბრძვის, რომ დაამტკიცოს, რომ ფუფნებში შეგიძლიათ კონდეს მებრძოლის გული. არმან ცარუკიანი, სწორედ ეს მაგალითია. და თუ ეს ამბავი დაგაინტერესა, დააჭირე ლაიქს, გამოიწერე არხი, დატოვე კომენტარი. ეს ჩვენთვის ყველაზე დიდი მხარდაჭერაა, ძმაო. ასე ვაგრძელებთ ვიდეოების კეთებას, ასე ვაძლიერებთ ქართულ MMA საზოგადოებას.